vinvina grandiozuri da saidumlo show-s pirveli epizodi gushin gavida imedis eterši da darcmunebuli var ertguli maqurebeli am mega show-s ukve gaushda tsukhals agamodan es idumaleba am qolapers ki gansakutrebul khibs zens soret amiton am proektma msoplios 28 kveqnis maqurebeli ukve monuskha pirvel show-ze nigavi pirvelma momgeralma maya jabua moixta როგორი მოულოდნელი იყო სტუმარია ეს იმას ნიშნავს რომ არა მარტო მოიხსნა ნიღაბი ჟიური შოკში ჩაგდოდა ჟიური და მაყურებელი ქალბატონ მაია დილამშვიდობისა მოგრძანდით გელოდები ძალიან ბევრი შეკითხვა გვაქვს ან როგორი გახსნა იყო შოუსი როგორი გამოხმაურება ასეთ რამეზე შევცადეთ რომ ჟიური და მაყურებელი ქართული ესტრადის და შოუ ბიზნესის კლასიკოს ასე ვთქვა გაშა აი რაღაცნაირი პროექტია მაინც ხო არელოდებოდა ხო ამ პროექტის მოდით პირველ რიგში წუხელ მას შემდეგ რაც თქვენ ნიღაბი მოიხსენით ჟიურის ერთ-ერთმა წერმა თქვა ასეთი ფრაზა რომ წარმოუდგენელი რამ მოხდა არ გელოდებოდნენ და იმდენად გარდასახვა იყო რომ ასეთი ფრაზაც კი გვათქმევინა რომ ეს შემსრულებელი მომღერალი არ არისო და ეს რა იკადრაო ეს მომღერალი არ არის რომ წარმოდგენაც კი ვერსიათაც არ ყოფილა თქვენი სახელი და გვარი დილამშვიდობისა მივესალმები თქვენს მსმენელს მაყურებელს რა გითხრათ ნუ რაღაც ჩემთვისაც ძალიან ესეთი კარგი ექსპერიმენტი იყო კარგი პროექტია ძალიან ძალიან გვაყოფილი ვარ და კარგია თქოსე მალე არა დამწკრაგული იმიტომ რომ მე რაც მქონდა დასახული მიზნაც ის გავის შევასრულე და ასე რომ პირიქით რაღაც ისიც იყო თან არ გამომივიდეს ესე ძახლა მაღალი ნათქვამი მაგრამ ეს ჟიურის წევრები ცოტა მოდუნებულები იყვნენ რაღაცა ეგონათ რომ ადვილად ხო და ამის მერე ნუ მიხვდნენ რომ ესეთი იოლი არა და ზო სერიოზულად უნდა განეწყო ნუ უფრო და მოგვიყვება მაგრამ არ ვიცი გამეხდება ხო რა ვიცი რა შეიძლება ხა გასყირვებას ნუ რატო ხო რა არ აქვს ჟანრს მნიშვნელობა რას მღერი იუმორის გრძნობა ყველას აქვს ყველას უყვარს ხო და ჩემთვის ყველაზე რთული იყო აი ეს რომ როდესაც ახლა 10 წლის ასაკიდან დგახარ სცენაზე და ამდენი წელი მღერი და მართლა ზეპირა ყველა ცნობს ჩემს ტემპს და ხო აი სალაპარაკო ხმასაც კი ცნობენ არამცთუ სასწრაფო ფაქტშორის ბოდიშის გაგაწყვეტინებ და აი ამ ხმასთან დაკავშირებით ჟიურის ერთ-ერთმა წერმა თქვა ზუსტად ეს რომ მისი ერთი შესრულებული ფრაზა ზოგი მომღერლის თელ კარიერას ნიშნავს და ამიტომაც იყო ეს გასაკვირი რომ თქვენი ასეთი ცნობილი ხმა უცებ ასე შეიცვალა იმიტომ რომ მიუხედავად თუმცა ძალიან ბევრი მომღერალი მიყვარს მომწონს ბავშვობიდან არასდროს არავის ფრაზა არ მიმღერია და ეს არის ჩემთვის ძალიან ეს სიმღერა თქვენ შეარჩიეთ თუ უკვე პროდიუსერები არჩევენ და პროდიუსერი შემირჩია ტოროშელიძე და ჩემთვის აი მთავარი ამოცანა იყო რომ არ მემღერა კარგად არც ცუდად აი სადღაც უარეგულარული ხო არ ყოფილიყო ეს ჩემი დამახასიათებელი აი ვიბრაცია რაღაც აი აბსოლუტურად აი დავივიწყე ვინა ვარ რა ვარ და აი ეს იყო გამოგივიდათ 100% შემდეგ აი სხვათა შოუს შემდეგ უკვე როგორ ყველამ გავიგეთ ეს თქვენი თავი კიდევ გადავახვიე და ვუყურე ვუსმინე და აი ცდილობდი რომ დამეჭირა რაღაცა თქვენი ხმით, მაგრამ ნუ ვერ დავიჭირე. ეს იყო ძალიან რთული და ჩემთვის დასასიამოვნო იყო, რომ ეს ამას მივა. მაგრამ თქვენ თქვენ დაგასახელეთ, რომ მოგეხნათ ნიღაბი, იმიტომ რომ ჟიური წევრებსაც ვერ შეარჩიეთ. როგორი ქონდა? მე ჰოლანდიაში ვიყავ. აი მე მაგიტი რა ისწრებდა. თოლისობლიო კონდათ მოვლილი და ვერც მიედავებოდი რომ არის. მე მე ჰოლანდია რა რატო ამბარჩიეთ ხალხს? არა, იცი რატო, როცა ეს ინტერვიუ იწერებოდა ჟურნალისტთან, ნუ აი პირველი გასვლა იყო მზიურის, აი ძალიან პატარები რო ვიყავით და ნუ ახლა აქ რო ვუყვარდით ხალხს და დაუშვათ საბჭოთა სივრცეში გასაგები იყო, მაგრამ ეს იყო ჩვენი პირველი გასვლა თან ასეთ ქვეყანაში, სადაც არავინ არ გიცნობს და ცოტა ესე ცივად და ესე გიყურებენ ეჭვის თვალით, იმიტომ რომ ხარ საბჭოთა ქვეყნიდან ჩასული
და ძალიან ისეთი იყო სარისკო პროდიუსერებისთვისაც და აი იქ იყო ჩვენი პირველი აი ესეთი აღიარება საერთაშორისო და ნუ ეს მე მოვყევდი რომ კიდე მინისტრებაში რა ქონდათ მომზადებული ეს მაინტერესებს აი რა დონეზე უნდა შესულიყო თქო ეს პირაცხოვრებაში რომ რაღაცა დოზით მაინც გაეგო ჟიურის წევრის ვინ იყო ნიღბის უკან ხო არა მე ვფიქრობ რომ რთულია და ეგ უფრო აბნევს ჟიურის აი როდესაც თანხმობა განაცხადეთ პროექტში მონაწილეობაზე იყო თუ არა რაიმე მოთხოვნა მაგალითად აი გარდა იმისა რომ ჩვენ ვიცით ამ პროექტში რომ ხმა შეცვლილია აბსოლუტურად არ იკითხებოდა თქვენ გარდა იმისა რომ ხმას ვიცნობთ თქვენ თქვენ მოძრაობას ჟესტიკულაციას მანერებს ყველაფერი სხვანაირი იყო ანუ გარდასახვაც მოგთხოვეს ანუ როგორ შეძელით ეს ანუ ბევრი იმეცადინეთ ამისთვის არა ბევრი არ მიმეცადინია უბრალოდ როცა აკეთებ მიდიხარ ასეთ პროექტზე უნდა ნუ იცი ამოცანა შენ თვითონ ანუ ეს მოთხოვნა რა არის ხო ეხლა ესე არ წერია კუნქტებად რა უნდა გააკეთო. ამან შენ თვითონ ფიქრობ რა, რომ ყველაფერი უნდა გამეკეთებინა ისე, რომ არ ყოფილიყავი მე. და ეს რომ მოახერხეთ აი ეს სასწაულო და ერთ-ერთი რაც წერია პუნქტი არის ის რომ არ უნდა თქვა ვინერის იღბის უკან ძალიან დიდი ჯარემა რაღაცა ცოტა ბავშვობაში დამაბრუნა ეს რომ შავი სათვალით ნიღბით თავზე კაპიუშონები რომ არავის არ უნდა არ გიჭირდათ ამ ნიღბის იქეთათ კი ძალიან ტექნიკურად ცოტა ის იყო ჩემი აი ეს ძალიან ძიმე დიდი კარკასი რკინის ეს მედგა და ცოტა აი ეს მიჭირდა მაგრამ ნუ ხა იმდენ სირთულე ლებს გადიხარ სცენაზე რა ეს სირთულე ცოტა რომ შეგვახედოთ კულისებში რამდენადაც შესაძლებელი არ არის ახლა იმასთან შედარებით ნუ ბევრი რაღაცა აი რამდენი ადამიანი გადავიდა თუნდაც ამ კოსტიუმებზე რა როგორ და რამდენი პირველი რასაც მე ვერ ვიჯერებდი რომ ამას შეძლებდით ჩვენ აი ქართველები რას რომ ეს საიდუმლოდ დარჩებოდა ბოლომდე რომ არავის არაფერი არ ეცოდინებოდა ეს ისეთ მაღალ დონეზე შეასრულა თქვენმა არ გუფმა რომ აი მართლა საოცარ მუშაობდნენ ყველა მონაწილეს ყავს თავის ესე მიმაგრებული სტაფი და მოკლედ აი ეს არაჩვეულებრივი ჩემი პირადად ჩემი გოგონა იყო არაჩვეულებრივი პროფესიონალი პუნქტუალური მოწესრიგებული და ნუ ესე სურა ერთმანეთს ვემალებოდით მართლა დღემდე არ ვიცით ვინ არის და თქვენი ვერსიები გაქვთ ალბათ ვერსიების თქმის უფლება რა თქმა უნდა გვაქვს მაგრამ არა აი მე ეხლა რო ვიდექით სცენაზე აი ასე ერთი გვერდი გვერდი აი გვერდი გამარტივია საოცარია იმიტომ არ იცი და შეიძლება ძალიან კარგი ახლობელია შენი მეგობარია ან შენი კოლეგა არის და ну მთელი აი ეს რაღაც რომ აი ოჩახი კომპანია იმეს და ოჩახ შემოქმედებით ჯგუფს რომ აი ესეთი არაჩვეულებრივი პროექტი გაიწყო პროფესიონალიზმი იყო ყველაფერში ну ძალიან კარგი ორგანიზებულია და ძალიან სახალისოა და პირ ну თავარი კიდე რაც მომეწონა ამ იმაში რომ ეს არ არის კონკურსი და არანაირი SMS-ი არანაირი იქ ვიმან ახლობლი ჩამირიცხეთ ფული და აი რაც ძალიან არ მომწონს აი აქ ეს არ არის ეს არის უბრალოდ მართლა გასართობი თამაშია სადაც დიდები ვთამაშობთ სოდვა გამხელილი ჯობ სანამ მივხვდი რომ მაია ჯაბუა იმალებოდა ნიღავს იქებს 1000 ვერსია მქონდა ახლა ამ ვერსიებს უკვე აზრი არა რატომ ბავშვი არ ჩამოვიდა ვიცინოდი აი ნიღბის უკან ეს არის რომ მარტივად გიცნონ როდესაც სცენაზე ხართ მე და რა დროს მქონდა თუ არა მომენტი აი შეიძლება ახლა მიცნონ იცით რა შიში ნუ აი ვფიქრობდი რომ ნუ შეუძლებელია რომ ახლა ისეთი ჟიური იჯდა რომ შეუძლებელია რომ განსაკუთრებით ლიზა ბაგრატიონი ნუ ლიზა იგივე დოი ყველა კონცერტი დოისა აქვს ჩემი გაკეთებული და ნუ ახლა ძალიან ახლობელი ადამიანი ძალიან ახლა ანრის კურს როგორ შეიძლება ეს გამოეპარო არა და მომღერალი არ იქნებაო ხო და აი პირველი ეს იყო რომ არ არის ეს ნუ ყველაზე ძალიან ეს გესია მომნათ რომ თქვენზე თქვენს რომ არ არის მომღერალი ესე კი შეასრულა დავალო ძალიან ძიმე მაზე რომ მოდელირო ვეგონათ ჩემი სიმაღლით სიმაღლით ხო და ნუ აი იმდენად დამაბნე კარგად არის ეს ყველაფერი გაკეთებული და კიდევ ერთხელ მაგობა როგორ ფიქრობ როგორი გაგრძელდება ეს პროექტი რამდენად წარმატებული იქნება იცი რა ძალი პირიქით რაც უფრო თანდათან უფრო და უფრო დიდი ინტერესი გამოიწვევს იმიტომ რომ მართლა ძალიან ისა
არი. აი, კარგი თამაშია, ყველა ჩაერთო. აი, ეს მინდოდა მეკითხა, რომ ეხა პროექტს მაია ჯაბუა აძლევს ძალიან დიდ რეიტინგს და მაია ჯაბუას რა მისა ამ პროექტმა? ეს მინდოდა მეკითხა, მაგრამ პრინციპში თქვენ უკვე მიპასუხეთ, რომ ამით ითამაშეთ და გაერთეთ. ვითამაშეთ, გავერთეთო და ვერავინ ვერ ამოიცნო. ანუ ამრის ყურსაც გამოეპარაო, დოისაც გამოეპარაო, ლიზას. ეს შესაბამისად, ეს გვაძლევს იმის მისაშუალებას, რომ უფრო და უფრო გართულდება მართალია მაია, იმიტომ რომ ვერავინ გამოიცნო, ხო? ანუ ვიცხნენ, რომ ეს არის იოლი. ხო, და უკვე ელოდები, იცი, აი შემდეგ ხა, შემდეგ შოუს უკვე ელოდები, რომ აი ნეტა ვინ. ხო, მაგრამ თვითონ აი რაც სხვა და შემდეგ და შემდეგ ვფიქრობ, რომ კი რთულდება, მაგრამ თანდათან თვითონ ჟიურიც უკვე აი ეს დეტექტივებიც უკვე მიხვდებიან, აი ყურს მიაჩვევენ რაღაცებს, რაღაც ახალ ახალ უნარებს გამოა. მე ყველას ველოდებოდი თქვენს გარდა. აი აი მართლა გეფიცები, თვითონ სია რომ დგარიყო, იქ ისე არ გამიკვირდებოდა, როგორ თქვენო დაგინახეთ ახლა. ძალიან გამიკვირდა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ ამ პროექტში მონაწილეობისთვის და ასე კარგი შესრულებისთვის და ასე კარგად წარმოდგენისთვის. ხო, ნუ პროექტი რომელიც მაია ჯაბუათი იწება, რეიტინგი გარანტირებულია. რეიტინგი იქნება და მაყურებელს შევახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ყოველ ორ შაბათს 22 საათზე უნდა უყუროთ პროექტს ვინ ვინ არის, უფრო და უფრო საინტერესო გახდება ეს პროექტი და უფრო და უფრო აზარტული იქნება, ხო? და ბევრი კითხვის ნიშანი იქნება. დიდი მადლობა მაია ჯაბუათს, მშვიდობები და აქვე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ტელეკომპანია იმედის კონკრეტულად ამ შემოქმედებით ჯგუფს, ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული ამ პროექტში და თითოეულ ადამიანს მადლობა ამ პროექტისთვის და დარწმუნებულები ვართ, რომ რეიტინგი ძალიან დიდია. და ამასთან ერთად, რამდენად ესეთი ობიექტურია და მართლა საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ დეტალები არ ვიცოდით, მაიამ გითხრა, რომ ყველა მონაწილეს ყავს თავისი ჯგუფი და ერთინი ერთმანეთშიც კი არ ამბობენ, ვის ემსახურება. არა, ჩემს გვერდზე ვინ დგას არ ვიციო. არა, 50000-ია ჯარი. ასე რომ დაელოდოთ და ყოველ ორ შაბათს ასაღამოს 10 საათზე და გამოვიცნოთ. ვინ იქნება შემდეგი? ხო, ახლა კი გამოვიცნოთ. მოცემ რომ მაგიღამი მოიხსნა და ჩემს გვერდზე ეს ხვა ვინმე რო ოთახატიშვილი რომ არიჭდეს ხო ამ დროს? აი არა, შეშის გამიჭდა. ეხლა რომ ნიღამი მოიხსნა და უცებ რომ იყო ვინ, რა ჯოკოკერი. ოთახ, შენი რუბრიკის დრო დგება.